მე ვარ ბათუმში ცხოვრები, ნგზარი ზოიძე. მუშაობდით გონიოში. მგზავრების ფირმა ვაშენების სასტუმროს. ეს მშენებლობა მიდიოდა თითქმის 2 წელია. წამდა გჯეროდა რომ მდგომარეობა გამოსწორდებოდა, დროდროზე იქნებოდა ყველაფერი, მაგრამ საშველი არ დაადგა და ბოლოს იქამდე მივიდა საქმე რომ 15 კაცი ობიექტიდან გამოგვიშვეს. ანაზღაურების გარეშე რა თქმა უნდა. Ну, ახლა ჩვენ ვითხოვთ ამ ფირმის ხელმძღვანელობიდან რომ დაგვიბრუნონ ჩვენი ფული, ჩვენი ანაზღაურება, რას გავაკეთეთ. ჩვენ მარტო 15 კაცი კი არა, 15 ოჯახი დარჩა თითქმის ულუკმაპუროდ დღევანდელ პირობებში ყველასთვის ერთ ლარსას დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგს ავადმყოფობა, ზოგი ქირითა, ზოგს ბევრი პრობლემები. შეგვეხმიანო ჩვენი ხელმძღვანელობა, ზაზაე, დრო ნახო ჩამოვიდე ჩვენთან. ვინ დაგვაჯარიმა, რატომ დაგვაჯარიმეს, გაგვწეს პასუხი. Თუ დაჯარიმებულები ვართ, რატომ ადრეა გაგვაფრთხილეს და რატომ გეუბნებოდეთ რომ სამუშაო გააგრძელეთო, ფულს გადაგიხდითო. გავაგრძელეთ მუშაობა, გავიდა 10 დღე, არ დაგვირიცხეს მაინც ფული. რო არ დაგვირიცხეს, გავჩერდით. რო გავჩერდით, მე გეუბნებიან რომ დაჯარიმებული ხართო. ჩვენ ინტერესი ვიღაცამ ხომ უნდა დაიცვას. მაგრამ ჩვენა ჩვენი დამცველი, არავინ არა, ვიღაცამ ხომ უნდა დაიცვა ჩვენი ინტერესი. გიბატონო, ხელშეკრულება არ ქონდა ჩვენ ხელშეკრულება, მაგრამ 12 კაც ბარათზე გვერიცხებოდა ხელფასის ნაწილ-ნაწილ, რაც იყო 500 იყო, 300 იყო, 400. 2 წლის განმავლობაში სრულად ხელფასი ჩვენ არ დაგვრიცხია. რომელი ხალხის ინტერესს ვინმე არისავს და არ კითხულობს. ასე დიდი გაჭირვების დროს ვიღაცამ ხომ უნდა მოსთხოვოს პასუხი რომ ხალხს რატომ არ აღვდით ფულს. მაგრამ მომკითხავი არაა ვინმე. და ჩვენ რაზომებს ახლა უკიდურეს რომას ახლა იქ ბენზინს მიმე არ დაისხავს, თავს მიმე არ დაიწვავს, მაგრამ ხომ უნდა იყოს პასუხი, ხომ უნდა გაგცნენ. ახლა კომპანიას მე მგონი იმის პრობლემა არ აქვს, რომ 27000 ლარი ფული გადაუხადოს 15 ოჯახს. ლევან კილაძე, მუშაობდი გონიოში. 2 წელია მაქ მუშაობთ, სრულად ხელფასი არ იგვიღია. 11 სართულზე ავედით, დავიწყეთ კოლონები, სამშაბათ დაგირიცხავთ, არ დაგვირიცხეს, დევიწყეთ ჩამოვასხით კოლონები. დაგვითხლეს რომ წადით სახში დაჯარიმებულები ხართ თქვენ. ფუნდამენტრიდანო გაჯარიმებდითო. ინჟინერიო მხარ არ უნდა თქო, გაჯარიმებდიო. რომ ავედით მე 11 საათზე დაგვითხლე რომ დაჯარიმებულები ხართ და წადით სახშიო. მაგრამ ინჟინერიც არ ჩანს ჩვენი ადმი. კონკრეტულად მათთან ჩვენ არ ქონია ხელშეკრულება ნამდვილად. ჩვენ ქვეკონტრაქტორად ყავდა მათი, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელი. რამდენჯერმე შეუცვალეთ გრაფიკი იმის გამო, რომ ვთქვათ, პირველი გეგმა დაირღვა. Ну, ара უშავს, ვთქვათ, ვაპატიეთ და ჩვეულებრივად განვაახლეთ და ახალი გრაფიკი მოვთხოვეთ. მე კიდევ დაირღვა და კიდევ იმ გრაფიკშიც ვერ ჩავეტიეთ და შესაბამისად კიდევ ერთხელ შეგვითვალეს და ესე გრძელდებოდა 5 თვე. მეექვსე თვეს უკვე, ანუ საკმაოდ დიდი პრობლემები შეგვექმნა ჩვენს ამ გრაფიკიდან ამ ვარნის გამო. აქედან გამომდინარე, მეექვსე თვეს უკვე შევწყვიტეთ მათთან თანამშრომლობა, ანუ ამ ქვეკონტრაქტორ ადამიანთან. ამჯერ იმის შესახებ რაღაცა ოფიციალური დოკუმენტი თუ არსებობს, რომელიც ან ამ ადამიანს ჩაბარდა, ან ზოგადად ამ 15-ვე ადამიანს. მე შემიძლია ვიკითხო, ანუ ეგ ახლა საბუთებით და რაღაცებით არ ვარ ჩართული ეს დეტალებში, ანუ რეალურად რაც ინფორმაცია მაქვს, შემიძლია დავაზუსტო. თუ ესეთი ამბავია და თვლიან რომ მართლები არიან, ჩვენ მზად ვართ პირობითად, ანუ ჩვეულებრივად გავაგზავნოთ დავა სასამართლოში